გამარჯობათ. მოხარული ვარ, რომ მოვბრძანდით. როგორ და როდის იწყება თქვენი დილა? თბილისში როდესაც ვარ, იწყება დაახლოებით 9:30-ზე. 10-ზე გვიწყება სამსახური, ხოლო როცა აგარაკზე ვარ კოტორანტკარში, იქ დილის 7 საათიდან სილამაზეა ესეთი და სუფთა ჰაერი, ძაღლებს გამოვუშვებ ხოლმე, საჭმელს ვაჭმევ და ვერთობი. მერე მოვდივარ სამსახურში. დილის ყავა თუ დილის ჩაი? ზოგჯერ ყავა, ზოგჯერ ჩაი, მაგრამ უფრო ხშირად ჩაი. მაგრამ ყავასაც ვეტანები, მაინც ექიმი რომ ვარ, დაძაბული სამსახური მაქვს, ვიღლები და ამიტომ 12 საათზე აუცილებლად მივირთმევ ხოლმე თურქულ ყავას. მობრძანდით ჩემთან სამზარეულოში. რა არის თქვენი საუზმე? ბუტერბროდები, მოხარშული კვერცხი, დილას ერთი ცალი, იმიტომ რომ ჩვენი ქათმები გვყავს და აბსოლუტურად ჩვენი კვერცხია, მთელ სანათესაოს და სამეზობლოს ვურიგებთ, იმდენი ქათამი მყავს. მელია რომ მაგრამ ალბათ ეს ქათმის სიყვარული გვაქვს, იმიტომ რომ ჩემ ძმაც გაგიჟებულია ქათმებზე. პირდებს ამზადებთ? სტუდენტობიდან ვამზადებდი, მე მოსკოვში ვსწავლობდი და საერთო საცხოვრებელში ვცხოვრობდი და დედაჩემი მიგზავნიდა რეცეპტებს. ხარშვს ვაკეთებდი, ყოლმს ვაკეთებდი, ელარჩსაც ვაკეთებ, მაგრამ ბოლო პერიოდში, როდესაც უკვე ასაკში შევედი და რაღაცა ძალიან მივლიან ჩემები. როგორ იყო დილა ბავშვობაში? ბედნიერი ბავშვობა მქონდა, ძალიან ბედნიერი. ესე სიმართლე რომ გითხრათ, დედიკოს ბიჭი ვიყავი. პირველი 8 კლასი ზუგდიდში ვსწავლობდი. ბავშვობიდან მე მინდოდა რომ ყოფილიყავი ექიმი მეხუთე კლასიდან და დედამ გადმომიყვანა თავის მამიდასთან ჭონქაძის ქუჩაზე, იმიტომ რომ მამზადებდნენ იმ საგნებში, რომელიც სამედიცინოზე ბარდებოდა. არასოდეს არ მიფიქრია სხვა პროფესიაზე, მარტო მინდოდა ექიმობა, ეს იყო ჩემთვის ყველაფერი, ეს დედის დამსახურება. დედა ამბობდა, ჩემი ლამაზი ექიმი ბიჭი, ჩემი ლამაზი ექიმი ბიჭი. სულ ბავშვი რომ ვიყავი, მერე სურათებს რომ ვუყურებ, რას ხედავ და სილამაზეს ჩემში, მაგრამ დედის გული ხომ იცით და შემაყვარა ეს ექიმობა. რაზე ვერ ამბობთ უარს? ქოჩის ხორცზე. აუცილებლად მეგობრებთან დროის გატარებაზე თუ ამის საშუალება, მაგრამ მე არასოდეს დროზე არ მომსულვარ არც დაბადების დღეზე, არც ქორწილში. ყველა დამცინოდა და ხუმრობდნენ, აი გასვენებები ხომ იყო წინეთ, რამხელა კოლონა მიყვებოდა. სულ მაგვიანდებოდა და ბოლოს მივსდებდი ამ პროცესს. იმიტომ რომ მაშინ როცა აი უნდა გავსულიყავი კლინიკიდან, შემოიყვანენ მძიმე ავადმყოფს. ეხლა მე გუნდი მყავს მთლიანად, რომელიც უჩემოდ მშვენივრად აგვარებს ყველაფერს. მაშინ მე ვიყავი მარტო და მე ვიყავი ეს ძალა. თავისუფალ დროს სად გაატარებდით? ეხლა ამ ასაკში მხოლოდ კოტორანტკარში, ჩემ ბაღში. ჩემ ძაღლებთან ერთად, ჩემ ქათმებთან ერთად ალპური ჯიშის თხები მყავს. საოცრება ურთიერთობა ამ ფრინველებთან, ცხოველებთან და რაღაცა ეს ძალა ენერგიას და ამ დროს, როდესაც მაგათთან კონტაქტში ვარ, სულ ვფიქრობ ავადმყოფებზე, სულ ვფიქრობ კლინიკა როგორ წავწიო წინ, რა ახალი მეთოდები დავნერგოთ, რაღაცა ეს მაძლევს ძალიან დიდ, მიყვარს მარტო ყოფნა. ჰობი თუ გაქვთ? წინეთ მიყვარდა ფეხბურთი. ამ ასაკში უკვე ჰობი არის ჩემ შვილიშვილთან თამაში და დროს ტარება და მაგასთან ურთიერთობა. ეს რომ მანიჭებს სიამოვნებას, ისეთი არაფერი არ მანიჭებს, იმიტომ რომ ეს ბავშვები ახლანდელი თაობის კომპიუტერული ტვინი აქვთ. წარმოგიდგენიათ, ეხლა სანდრო წელს წავიდა სკოლაში და როცა მინდა მობილურზე რაღაცის მოძებნა, სანდროს ვეძახი, სანდრო გამიკეთე თქო. რის ნიჭზე იოცნებებდით? მუსიკალურ. აბსოლუტურად არა მაქვს სმენა. მაგრამ ძალიან მინდოდა ბავშვობაში. მაგრამ მე მრცხვენია ეხლაც რომ გავიხსენო. მეექვსე საშუალო სკოლაში ვცხოვრობდი და გუნდი ჩამოყალიბდა რა. სიმღერის და შევედი და შემიკერეს. შავი პიჯაკი. ჩავიცვი ეს, მაგრამ სმენა არ მქონდა რა, ვიდექი, მაგრამ რაღაცა ვსწავლობდი და მოდის მასწავლებელი, გაიხადეო ეს პიჯაკიო, ცოლის უნდა მივცეთო, იმას არ აქვსო და არ მივეცი. ეხლა მრცხვენია, მაგრამ ბავშვი ვიყავი რა. როგორ მუსიკას უსმენთ? აუ, ძალიან მიყვარს Beatles. ქართულიდან ნანი ბრეგვაძე, ლელა წურწუმია, ვგიჟდები ამათზე და მეგრული სიმღერები ძალიან მამშვიდებს და მე ბოლო დროს ამ მოხუცებულობაში მეგრულ სიმღერებზე ვგიჟდები. ერთი კონცერტი, ერთი ფილმი, ერთი წიგნი. წიგნი დათა თუთაშხია. რამდენჯერაც არ უნდა წავიკითხო ეს წიგნი, ყოველთვის როგორც ახალს ისე კითხულობ. შესაბამისად ფილმიც დათა თუთაშხია, ცუდ განწყობაზე რომ ვარ, დათა თუთაშხიას ვუყურებ ხოლმე. აი სუხიშვილების კონცერტებზე სულ დავდიოდი, ყველას ვიცნობდი მოცეკვავეებს და ქალბატონი ნინო რამიშვილი პირადი პაციენტი არ იყო, მაგრამ ბატონი ილიკო სუხიშვილი იმ ფაქტით რომ იწვა ჩვენთან, მე დავინახე თუ რას ნიშნავს სიყვარული ამ ორ ადამიან, ბუმბერას ადამიანს შორის. როდესაც ინგლისში უნდა წასულიყო ანსამბლი საკონცერტოდ, ბატონ ილიკოს დაემართა იმ ფაქტი, ილიკო ეუბნებოდა ბატონი წადი, წადი, როგორო მე არავითარ შემთხვევაში არ წავალ და ქალბატონი ნინო დარჩა. რომელი წიგნის ან ფილმის გმირი იქნებოდით ერთი საათით? დათა ვიქნებოდი, მებრძოლი, კეთილი, გამარჯვებით შეპყრობილი, ღალატს არ დაუშვებდი არავითარ შემთხვევაში. დილის ყავას ან დილის ჩაის, ვისთან ერთად სალევდით? ჩემ შვილიშვილთან ერთად. მაგასთან ერთად ყოველთვის დიდ სიამოვნებას, დიდ მუხტს. ნიკას ბავშვობას მაგონებს, მაგრამ ასეთი თამამი არ იყო ნიკა, როგორც ეს არის. ახლანდელი ბავშვები სულ სხვა არის. ნიკა ყოველთვის დამჯერე იყო, ნიკა ყოველთვის ითვალისწინებდა რჩევას, მოგზალებული იყო, ნუ საოცარი ბავშვი იყო და ეს ყაჩაღია. რომ არა ნიკა, პოლიტიკაში წახვიდოდით? პოლიტიკაში? არა, ყველა მთავრობამ თხოვდა, კენჭი მეყარა პარლამენტის წევრობაზე და უარს ვამბობდი. ჩემი მთავარი მიზანი იყო მხოლოდ რომ ავადმყოფებს დახმარებოდი. მაგრამ ბოლო პერიოდში, როდესაც დავინახე, რომ ეს მთავრობა მიგვართვებს რუსეთისკენ და უკვე დამალულად კი არა, ცხადად აკეთებენ ამას. კონფერენციებზე ჩემ ექიმებს ვეუბნებოდი, ხალხმა უნდა გამოვიდე მეთქი და დიდი მიგაფონი მინდა რომ ვიყვირო ხალხნო, მოდით ამ მთავრობას უთხრათ რა შვებით მეთქი. და ნიკამ რომ დამირეკა ღამის 11 საათზე და მითხრა რომ მამა კენჭი უნდა იყარო, ჯერ გავოცდი, მაგრამ მერე დავთანხმდი, იმიტომ რომ უკვე მომზადებული ვიყავი ამისთვის. და მიხარია დღეს რომ მერობის კანდიდატი ვარ ზუგდიდში, იმიტომ რომ ისე არ უნდა მომკვდარიყავი, რომ არ მენახა ის სიყვარული, რაც მე ვნახე სამეგრელოში, ზუგდიდში თვითონ და ზუგდიდის სოფლებში. არ იყო სოფელი, სადაც ჩემი ნამკურნალები ავადმყოფი არ იყო. საოცარი მიღებები მქონდა და ყველაზე მეტად რა მახარებდა ნიკას მამა, ნიკა მელიას მამა. ნიკა ხშირად გაკრიტიკებს. ადრე მაკრიტიკებდა, ეხლა არა. შენ ხარ ექიმი და პოლიტიკური განცხადებები არ უნდა გააკეთო. და ეხლა რომ მომეცა პოლიტიკური განცხადებების თქვენ საშუალება მომეშვა. ეხლა უკვე ვალდებული ვარ, რომ გავაკრიტიკო, მაგრამ შეურაცხყოფას არასოდეს არ მივაყენებ არავის. რისი აზრი არის თქვენთვის მნიშვნელოვანი? ჩემი მეუღლის ძალიან გასწონასწორებული ადამიანია, რომ იცოდეთ, ნიკაც ყველაზე მეტად დედას უჭერს და დედას გავს. ძალიან ობიექტურია, ძალიან სამართლიანი და ძალიან მოსიყვარული. რა ძალა აქვს სიყვარულს? ოი, სიყვარული ამ ქვეყანას გადაატრიალებს. სიყვარულის გამო ყველაფერი შეგიძლია. ეხლა მარტო სიყვარულის არ არის, რომ აი ქალსა და მამაკაცს შორის. სიყვარულია, როცა შენი პროფესია გიყვარს, როცა კაბინეტში შემოდის. ჩამქრალი თვალებით ავამტყობი უმძიმესი და ამ ავამტყობს, როცა ჩაუნერგავ იმედს ხვალინდელი დღისას, როდესაც წამოხდება სკამიდან ავამტყობი და გადის და მლოცავს და მგოცნის, ეს არის სიყვარული და ეს არის ძალიან ძლიერი შეგრძნება. რაზე გეტირებათ? ან რაზე გიტირიათ? მეტირება ხშირად, როდესაც გაჭირვებულ ხალხს ვხედავ, როცა შვილმკვდარ დედას ვუყურებ და ის რომ მოთქვამს, ამაზე ვგიჟდები და ვტირებ. ეხლა ყველაფერი არის, მაგრამ ახალგაზრდა ექიმი რომ ვიყავი და მხოლოდ ადელფანი დოპეკიტი გვქონდა და კლოფილინი გეპარინი მეტი არაფერი და ავამტყობი იმ ფაქტით მიკვდებოდა, ვტიროდი მეც. ბევრი იმედგაცრუება ნახეთ ცხოვრებაში? ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი ღალატი, მაგრამ ყველაზე მძიმე ეს არის ღალატი ძალიან ახლო მეგობრის, რომლისთვისაც სიცოცხლეს კი გავწირავდი და ყველაფერს ვაკეთებდი. მაგრამ ხდება ასეთი. რა გაბედნიერებთ? რა არის ბედნიერება? ზღვისი ბედნიერება. ახალ და ქორწინებულებს რომ უყურებ, როგორ ენთება თვალები და როგორ ერთმანეთს ექცევიან, აი ჩემთვის ბედნიერებაა. და ბედნიერება, როცა მომავალ თაობა რომ იზრდება, ძალიან თავისუფლები რომ არიან. რა არის თავისუფლება? თავისუფლება ისაა, როდესაც შენი სამშობლო გიყვარს, სული და გული და სამშობლოსთვის ყველაფერს აკეთებ და არა ხარ ჩარჩოში გამომწყდეული. როდესაც რაც გინდა, იმას იტყვი და სუსი არ დაგზდებდეს უკან და არ უსმენდეს შენ ტელეფონს. გარდამტეხი მოვლენა თქვენს ცხოვრებაში? მამის სიკვდილი იყო, სულ ახალგაზრდა ვიყავი, ახალდაქორწინებული, როდესაც ვიბრძენი, რომ მამა არ მყავდა და საჭირო იყო შემართებით ცხოვრება, მიზნების მიღწევა, ეს იყო ყველაზე გარდამტეხი პერიოდი ჩემთვის. ერთი გადაწყვეტილება, რომელსაც შეცვლიდით. ზუგდიდის მერი რომ გავხდები, აუცილებლად შევცვლი იმ წყობილებას, სადაც ფულის კეთების გარდა არაფერი არ კეთდება. ეს ულამაზესი ქალაქი, რომელსაც ბუნებრივი სილამაზე აქვს, ხალხი იქ უნდა იყოს ძალიან ბედნიერი. თანამშრომელი ხალხი არიან და ამიტომ მივდივარ, რომ შევწირო მაგათ თავი და დავატყო ჩემი ხელი. მე არაფერი სხვა არ მჭირდება, არც ფული, არც ქონება, არც არაფერი. რაც შეიძლება კაცმა თავის შრომით მიაღწიოს, იმას მე ცხოვრებაში მივაღწიე. 2005 წელს გავაკეთე კლინიკა ზუგდიდში. რას ვიფიქრებდი, რომ მე ოდესღაც ვიქნებოდი მერობის კანდიდატი, მაგრამ ეს გავუკეთე ჩემ ზუგდიდს, იმიტომ რომ ხედავდი, რომ ზუგდიდიდან როგორი დანიშნულებით მოდიოდნენ პაციენტები. რა გადააფასეთ? გადავაფასე ცხოვრებაში, რომ ყველას არ უნდა ენდო. ძალიან ცივი გონებით უნდა გაანალიზო ყველაფერს. არ უნდა გამოიტანო ნაჩქარევი დასკვნა ადამიანის მოქცევაზე. რას არ გააკეთებთ არასდროს? არ უღალატებ და არასოდეს აი ესეთ საქმეს არ გავაკეთებ, რომ ჩემ შვილებს წინ დახვდებ. ვერაფერი ვერ მიპოვე 74 წლის ასაკში ამ მთავრობამ გარდა ასაკის. ამით მე ბედნიერი ვარ. ასაკი თქვენთვის მხოლოდ ციფრებია? დედაჩემი ამბობდა, ცხონებული ყოველთვის, სული არ ბერდებაო და მე ვფიქრობდი, ეს ქალი რას ლაპარაკობს? ეხლა მივხვდი, რომ მე სული არ ბერდება, მაგრამ ფიზიკურად ბერდები. ზოგჯერ როცა სარკეში ჩავიხედავ, ეს კაცი ვინ არის მეთქი, მაგრამ მგონია ისეთივე როგორც თბილისში რომ ჩამოვედი 15 წლის ასაკში, ისეთივე ის სული არ ბერდება აბსოლუტურად. ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა. ბოროტესაც სიკეთით უნდა უპასუხო. არავითარ შემთხვევაში ბოროტება ბოროტებით არ უნდა უპასუხო და ამას მე ვითვალისწინებ და ეხლაც მახსოვს ყურებში მამაჩემის ხმა. ასე გავიზარდეთ მე და ჩემი ძმა, ასე გავზარდე მე ჩემი შვილები. როგორი არის იდეალური საქართველო? თუ მთავრობა გაქვთ მხედველობაში, კოალიციური მთავრობა უნდა იყოს, სხვადასხვა პარტიებიდან ნიჭიერი შრომისმოყვარე და ერთგული ხალხი დაკომპლექტებული, რომელიც საქართველოს წინსვლაზე იფიქრებს. ახლო მომავალში უნდა გააკეთოს ის, რომ შექმნა სამუშაო ადგილები, აუცილებლად დააბრუნოს ემიგრანტები და ევროპის წევრი ქვეყანა უნდა იყოს, ნატოს წევრი ქვეყანა უნდა იყოს. მე ეხლა რა დამრჩენია ამ ქვეყნად ცხოვრება, მაგრამ მე მინდა ჩემმა შვილებმა, თქვენმა შვილებმა, სხვისმა შვილიშვილებმა იცხოვრონ ბედნიერ საქართველოში. ჩვენ ამის რესურსები ძალიან დიდი გვაქვს. დიდი მადლობა, რომ ჩვენი დიდი წყავის მასპინძელი იყავით. მადლობთ, დიდი მადლობა.